შარშან 26 მარტს ევროპაზე გავედით. არის! საქართველოს ნაკრები ევროპის ჩემპიონატი! მანამდე კი იყო ლუქსემბურგი, რომელსაც ნახევარფინალში ბუდუ ზივზივაძის დუბლით მოვუგეთ. ზივზივაძე 2-2! შემდეგ საბერძნეთი, რომელსაც ოქროს საწმისი მეორედ აღარ გავატანეთ და პენალტების სერია 4-2. ევროპაზე გავედით. ევროპის ჩემპიონატზე ჩვენი დებიუტი 18 ივნისს შედგა თურქეთთან, სადაც ძალიან დრამატულ მატჩში 3-1 წავაგეთ. კარგია! ღმერთო! მეორე თამაში მამარდასასწაულით ფრე 1-1 ვითამაშეთ ჩეხეთთან. სასწაულებს აკეთებს მამარდაშვილი რა ბურთი აიღო გიორგი? ხოლო 26 ივნისს პორტუგალიას 2-0 მოვუგეთ და ჯგუფში მესამე ადგილზე გავედით ოთხი ქულით. კვარაცხელია! მიდის სანახავად! მიდის სანახავად! პენალტია, პენალტი! 2-0! რამაც ავტომატურად გაგვიყვანა მერვედფინალში და ესპანეთთან 4-1 წავაგეთ. და 1-0! იმ ესპანეთთან, რომელმაც ეს ტურნირი მოიგო. ეს ჩვენი ისტორიაა, რომელიც უნდა გაგრძელდეს. ამიტომ გამოიწერეთ არხი და ერთად ვადევნოთ თვალი ამ ყველაფერს.